Rundit eterși, Salome Zurabišvilis, gamosla parlamentche, kartuli otsnebis reakcia, ras gegmavs martveli gundi da iqebs tu ara is represieps im adamianebis tsinaamdeg, vinc kartuli otsnebis khelisuflebas khalkh mravali protesti gaumarta. Salome Zurabišvili dges parlamentchi mivida, rogorc uke visaubret gadatsemashi, misi gamosla iqo zalian mtsvave. Prezidenti sheguizlia realurat vtkvat rom opozitsiashi tsavida. Martivat rom tkvat, qol shemtkhovashi kartulma otsnebam dges mis ritorikashi radikaluri opozitsiis ganzkhadebebi da toni amoikitkha. Otsneba imet katsruebulia da sakutar momkhrebs bodish sukhtis imis gamo rom Salome Zurabišvilis archeva shestavaza da archevina moklet sakutar rolze tsaubrobnen dges kartuli otsnebis tsevrebi Zurabišvilitan mimartebashi mis archevashtan dakavshirebit tkves rom Salome Zurabišvilma Bidzina Ivanišvilis banerit moigo archevnebi moklet sheaxsenes bevri ram mat shoris 2008 წლის ომთან დაკავშირებული განცხადებებით tumsa dges aris sva realoba ერთი დიდი ამოცანა აქვს ამ ქვეყანას და როგორც ჩანს Salome Zurabišvilma გადაწყვიტა რომ ამ ისტორიულ მომენტში ამ ამოცანისთვის იმუშაოს რას აძლევს ეს ქვეყანას ოპოზიციას სამოქალაქო საზოგადოებას რომელიც იბრძვის ქვეყნის ევროპული კურსისთვის ხათმა სამნიძე რესპუბლიკური პარტიის ლიდერი არის ჩვენი შემდეგი სტუმარი მივესალმები მას და მადლობას ვეთქვი გადაცემაში მონაწილეობისთვის ქალბატონ ხათუნა შეგვიძლია ვთქვათ რომ Zurabišvili ოპოზიციაში წავიდა მე დღეს მან ძალიან კონცენტრირებულად თავმოყრილად თქვა ის ყველაფერი რაც აქამდე იყო ხოლმე გაბნეული სხვადასხვა გამოსვლებში ქართული ოცნების მიმართ იყო ხოლმე საყვედურები კურსთან დაკავშირებით მაგრამ დღეს იყო ყველაფერი ერთად ბევრი დიდი დოზით და ძალიან მწვავე ხო აი ეს ხომ არ არის რაღაც ახალი ეტაპი მოგესალმებით ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის დღეს პრეზიდენტის გამოსვლა იყო ძალიან დროული, ასე ვიტყოდი, და იყო ხმა, რომელიც ჩვენ გვესმის უკვე არაერთი დღე, თვეა და წელზე მეტია თითოეული მოქალაქისგან ამ ქვეყანაში. იმისგან დაგეთანხმებით ძალიან ბევრჯერ მოგვისმენია კრიტიკა, მაგრამ დღეს იყო მთელი ისტორიის მოყოლა, რით მოვიდა ქართული ოცნება, რა იყო მისი მთავარი გზავნილი, სად იდგა, როგორი იყო კოალიციური მართველობა და ბოლო პერიოდში როგორ იცვალა ფერი ქართულმა ოცნებამ, თორემ მეც იქ ვარ, სადაც ვიყავი და ბევრი ის ადამიანი, ვინც ისევ ლაპარაკობს ევროპულ არჩევანზე, ჩვენ იქ ვარ, სადაც ვიყავითო. Და ეს იყო ზუსტი გზავნილი ქართულმა ოცნებამ განსაკუთრებით რაც ომი დაიწყო უკრაინაში უკარებულ რეჟიმში დაიწყო კრემლისტური რუსული მეთოდებით მართვა ქვეყნის და მთავარი მისი ენერგია მიმართულია იმისკენ რომ ძალაუფლება შეინარჩუნოს მარტივად რო ვთქვათ Salome Zurabišvilმა დღეს ილაპარაკა საქართველოში უმრავლესობის ენით იმიტომ რომ ბევრი კვლევაც აჩვენებს და განწყობები ჩანს რომ ამ ქვეყანაში როცა ხელისუფლება ბედავს და ქვეყნის კურსის ცვლილებაზე იღებს გადაწყვეტილებას ან მცდელობა აქვს შეატრიალოს ქვეყანა სხვა მიმართულებით რუსეთისკენ და დაკარგოს ევროპული პერსპექტივა ამ ქვეყნის აბსოლუტური უმრავლესობა ამაზე რეაგირებს ძალიან მწვავედ. დღეს იყო დღეს Salome Zurabišvilis გამოსვლას უსმენდა დიპლომატიური კორპუსიც ხო? დღევანდელ ვითარებაში როცა ყველა ვცდილობთ რომ რაღაცნაირად გამოუძრეთ ამ სიტუაციიდან, როცა ევროპისკენ გვინდა და ხელისუფლება არ გვიშვებს, რამდენად მნიშვნელოვანი იყო მოკლედ Salome Zurabišvilis ეს გამოსვლა და საერთოდ პრეზიდენტის როლი, რომელიც ღიად გადმოვიდა ბოლო დროს ხალხის ბანაკში, ჩვენ გვახსოვს გამოსვლების დროს იყო ის ამერიკაში და იქიდან ჩაერთო და მხარი დაუჭირა საპროტესტო აქციის მონაწილეებს, ხო? ანუ რაზე მეტყველებს ეს? აი ზოგი ამბობს, რომ Salome Zurabišvilმა დაინახა, რომ უკვე ოცნების საქმეცუდად არის, უკვე მისი პოზიცია საერთოდ წარმოუდგენელია და საკუთარ თავზე ზრუნავს, თუნდაც ეს ასე იყოს, ხო? ანუ რაზე მეტყველებს ის, რომ Salome Zurabišvili, რომელიც არ ჩქარობდა ურთიერთობების გაფუჭებას ოცნებასთან და ბევრ რაღაცაზე თვალს ხუჭავდა ხოლმე, აი ახლა ასეთი რადიკალურია და რა ეფექტი აქვს მოკლედ პრეზიდენტის ქმედებებს და განცხადებებს ქვეყნის? მე შეგახსენებთ განსაკუთრებით ომის დაწყების დღეებში, როდესაც
ქართულმა ოცნებამ დაიწყო ისეთი პოზიციონირება, ისე დაზიანება ქვეყნის იმიჯის და იმდენი შეკითხვა გააჩინა ჩვენს ევროპელ და ამერიკელ პარტნიორებში, სად მიდიოდა ქართული ოცნება მისი ბუნდოვანი პოლიტიკური განცხადებებით, დამაზიანებელი პოლიტიკური განცხადებებით, არიდგა ცივილიზებული სამყაროს გვერდით, უკრაინას აკრიტიკებდა, თავს ესხმოდა დასავლელ პარტნიორებს. იმ პერიოდში ერთადერთი ყველაზე მაღალი პოლიტიკური თანამდებობის პირი იყო სალომე ზურაბიშვილი, რომელიც იცავდა ამ ქვეყნის იმიჯს. Titul მოქალაქეს ასევე წოდა, იმიტომ რომ ჩვენი არჩევანია ეს ევროპული გზა, ევროპული სტატუსი და ის იდგა ძალიან მყარად ამ პოზიციაზე, მისგან ისმოდა ყველაზე ხმამაღალი დასავლური განცხადებები და გვახსოვს, რომ ვიზიტებითაც ცდილობდა ის, რომ შეშველებოდა ქვეყანას სტატუსის მიღების წინა პერიოდში. მაშინ ქართულმა ოცნებამ დღეს ახსენა კიდევაც სალომე ზურაბიშვილმა, ამიგრძალეს საერთაშორისო ვიზიტები. წარმოუდგენელია, როცა პრეზიდენტი ტრიბუნიდან გვახსენებს, რომ მას აუკრძალა ხელისუფლებამ საერთაშორისო ვიზიტები. ყოველთვის ცდილობდა ის ამ პროცესში ყოფილიყო ევროპულ გზაზე და თქვა კიდევაც ერთი ფრაზა, რომ ჩემი არჩევაცო იყო თქვენი ევროპული გზის კიდევ ერთხელ დასტურიო, როგორც ევროპული არჩევანის გამომხატველ, კაფეოდ გამომხატველი. ხო, წარსულზე შეგვიძლია ვიდაოთ რა იყო საერთოდ სალომე ზურაბიშვილის არჩევნები და უპრეცედენტო მოსყიდვა იყო, გახსოვთ, მაშინ იყო ივანიშვილმა მეორე ტურის წინ კრედიტები რომ გამოისყიდა ხალხის და მასკენ მივდივარ მეც. აღარ აღარ უნდა წავიდეთ ალბათ ახლა წარსულში ამ მომენტში, აღარ მოგავიხსენოთ, თორე კარგად გახსოვს რა იყო ის არჩევნები. წარსულში მისი ოპონენტიც ვიყავ და ვფიქრობ, რომ სწორად ვიყავი, არც ვფიქრობ, რომ არასწორი იყო, მაგრამ დღეს და ამ ისტორიულ მომენტში სალომე ზურაბიშვილის თითეული სიტყვა იყო მნიშვნელოვანი და იყო სწორი გზავნილი, როგორც ჩვენი ევროპული პარტნიორებისთვის შეხსენება, რომ ეს ქვეყანა ემსახურებს სტატუსს, ეს საზოგადოება ემსახურებს სტატუსს და მე ვდგავარ ამ ხალხის გვერდით და ხელისუფლება უშვებს შესნობას, ხელისუფლება არასრულებს დავალებას, ხელისუფლება ხელს უშლის ქვეყანას ამ გზაზე და კიდევ ერთხელ შეხსენება ქართული ოცნებისთვის, რომ შენ ხარ მარტო, როცა ევროპისკენ მიმავალ გზაზე ირჩევ ისეთ გადაწყვეტილებებს, ისეთ ნაბიჯებს, ისეთ პოლიტიკურ განაცხადებს, რომელიც აზიანებს ჩვენს ევროპულ არჩევანს. ეს იყო მისი გამოსვლა დღეს. გამოსაფხიზლებლად მე არ ვფიქრობ ახლა მეტი. პრეზიდენტის გამოსვლით გამოფხიზდება ქართული ოცნების, გააგრძელებს ამ სვლას. მაგრამ რაც არ უნდა იყოს მისი ამოსავალი წერტილი სალომე ზურაბიშვილის, დღეს და ამ მომენტში ის დგას მოქალაქეების გვერდით. და რა შეუძლია მას, მოდი ამაზე ვილაპარაკოთ, რა შეუძლია მას რეალურად რომ გააკეთოს, გარდა იმისა რომ კარგი შთაბეჭდილება დატოვოს საზღვარგარეთ სხვადასხვა ტრიბუნებზე? კი, მას აქვს მისი დისკრეციული უფლება, მათ შორის შეწყალებასთან დაკავშირებით, რაც ნუ ამას არ იყენებს და დღეს არ იყენებს, მაგრამ როდესაც ის ლაპარაკობს ევროპულ არჩევანზე, თითეული პოლიტიკური მოთამაშის როლზე, მე დარწმუნებული ვარ, საკუთარ როლსაც ხედავს. მე გამოიყენებს თუ არა ამ უფლებას, მე ხა ამის პრობლემის გაკეთება მიჭირს, მაგრამ მე ვფიქრობ მისი ინტერვიუებიდან, მისი დამოკიდებულებიდან ის თავის როლს ხედავს რამდენად მნიშვნელოვანია ამ პროცესში. კიდევ ერთხელ ხაზგასო ყველაზე უმაღლესი პოლიტიკური თანამდებობის პირია, რომელიც ღიად უკომპრომისოდ იცავს ქვეყნის ევროპულ არჩევანს და მზად არის მართველ გუნდს, აი ასეთი კრიტიკით დაუპირისპირდეს, არ მოერიდოს, ღიად ილაპარაკოს ფაქტებზე დაფუძნებულად, როდის იცვალა ქართულმა ოცნებამ ფერი და საიტკენ მიყვარ, თუ ის არ შეჩერდება ამ პოლიტიკური შესაძლებების, თუ არ გაშეაჩერებს ამ პოლიტიკურ შესაძლებებს. მე ვფიქრობ, რომ ის დაინახავს საკუთარ როლსაც და შესაძლებელია ეს გადაწყვეტება მიიღოს. მე ხედავ, რომ ის შესაძლოა ამ გამოსავალს, ანუ ერთ-ერთ პუნქტი დეპოლარიზაცია, დღეს მთელი მისი სიტყვა იყო დეპოლარიზაციისკენ მიმართული, რომ საჭირო დიალოგი, საჭირო საუბარი, გახსენება, როგორ მოხვედით რევანშის გარეშე, გადმოიბარეთ ხელისუფლება და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მის შეხსენება იყო, რომ ევროპული იყო ეს არჩევანი, როცა შეიცვალა 2012 წელს ხელისუფლება და დღეს თქვენ უარყოფთ საკუთარვე არჩევანს და საკუთარვე თავს, როდესაც მოგცათ ეს მანდატი საზოგადოებამ. ამიტომ მე ვფიქრობ, საკუთარ როლსაც ძალიან კარგად ხედავს პრეზიდენტი და უნდა გქონდეს, ვფიქრობ იმის იმედი, რომ ის გადამწყვეტ მომენტში საქართველოს ევროპული არჩევანისთვის მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. ნუ შეთქოს, მე ამას ვფიქრობ. კი ბატონო, ამ კვირას იყო ბევრი დებატები ოპოზიცია შორისაც, მათ შორის ამაზე მინდა გკითხოთ თქვენი აზრი, როგორ ვაიძულოთ ქართული ოცნება რომ შეასრულოს ევროპული რეკომენდაციები
იცით ხო, გიორგი ვაშაძე ყავისმის ჯგუფები უწოდა სამუშაო ჯგუფებს, მე უპასუხა თამარ კორძაიამ, რომ რეალურად მუშაობთ და ყავას არ ვსვამთ იქ საერთოდ, ნუ გას ხუმრობა იყო ნახევრად ალბათ, მაგრამ წლის ბოლომდე რაღაც უნდა მოხდეს, ხო? ქართულმა ოცნებამ უნდა გააკეთოს ის, რაც საჭიროა და რაც უნდა საქართველოს მოსახლეობას. Ან აი არ ვიცი, თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესს, აი ამ ბოლოვადას, რა მოხდება? აი სალმა სამადაშვილი იყო ჩემი სტუმარი და ის ამბობდა, რომ შეიძლება ევროპამ რაღაცნაირად ფლატკარი არ მოგვიხუროს, თუ ჩვენ ამ ვადის ბოლომდე ვერ შევასრულებთ ამ ყველაფერს და რაღაცნაირად დაგვიტოვოს დრო იმისთვის, რომ ჩვენ გავერკვიოთ შიგნით, ცვლით ამ ხელისუფლებას, არ ცვლით თუ რას ვაკეთებთ. აი თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესს? ბევრი ძალიან ძაფრად აღიქვამს ამ ბოლო ვადის მოახლოებას, მათ შორის მეც, იმიტომ რომ ჩახედავენ, არ არის შესრულებული რეკომენდაციები, გვეტყვიან, რომ ბოდიში ვერაფერს ვერ მოგცემთ, ხო? აი როგორ წარმოგდგენიათ თქვენ ეს პროცესი? ძალიან რთული ვითარება, ჩვენ გვესმის ჩვენი ევროპული პარტნიორებისგან ძალიან მკაფიო გზავნილი, აი მაგალითად საგარეო საქმეთა მინისტრი, ასევე გერმანიისას მაღალი რანგის ვიზიტი იყო, როცა ამბობდა, რომ ჩვენ ვართ თქვენს გვერდით, ჩვენ გვინდა, რომ სტატუსი ქონდეს ამ ქვეყანას, ჩვენ გვინდა, რომ ეს ქვეყანა იყოს ჩვენი ოჯახის წევრი, მაგრამ ამისათვის ხელისუფლებამ დავალება უნდა შეასრულოს. და ამ დავალების შესრულებაში ოპოზიციის როლზეც არის საუბარი, მაგრამ ძირითადი თვერთი და პასუხისმგებლობა არის ხელისუფლებას. ასეთი ხელისუფლების პირობებში, რა თქმა უნდა, სრულიად ლეგიტიმურია, რომ თქვენც, მეც და ყველა, ვინც საქართველოს მომავალს მხოლოდ ევროპაში ვხედავთ და სხვანაირად უბრალოდ მარტო რჩებით რუსეთთან და ძალიან სახიფათოა ეს, ძალიან დაძაბული ვართ ამ პროცესში, მით უმეტეს, როდესაც ვხედავთ, რომ მარტო 12 პუნქტის შესრულება კი არ არის, პოლიტიკური პროცესიცაა. მნიშვნელოვანი პოლიტიკური პროცესი ნიშნავს, რას აკეთებს და რა გზავნილებია ქართულოსნებას. ყოველდღიურ რეჟიმში, როცა დასავლეთს ეს ხმიტავს, ყოველდღიურ რეჟიმში, როდესაც კრემლის მაგვარი რიტორიკით ესაუბრები საკუთარ მოსახლეობას, საკუთარ ოპონენტებს, რა თქმა უნდა, ეს პოლიტიკური პროცესი არაჩვენებს, რომ ევროპა უნდა ქართულოსნებას. მაგრამ ჩვენ არ ვართ იზოლირებული მსოფლიოსგან, ჩვენი მეგობრებისგან, რეგიონში, ევროპაში. და ჩვენი ყველა პარტნიორები მაქსიმუმს გააკეთებენ იმისთვის, რომ გააძლიერონ ჩვენი საზოგადოება, ჩვენი მოქალაქეები. ეხლა 7 და 8 მარტის მოვლენებმა კიდევ ერთხელ აჩვენა ჩვენს ევროპელ მეგობრებს, რომ ამ ქვეყანაში ყველაზე მტკიცე არჩევანი, სადაც არსებობს და რაც არსებობს, ეს არის ევროპული არჩევანი ჩვენი საზოგადოების. და ყველაზე მწვავე რეაქცია საზოგადოებას აქვს, როდესაც ხელისუფლება არასრულებს მის დაკვეთას, მის არჩევანს, რომ წავიდეს ევროპისკენ. ამიტომ მე მაქვს მოლოდინი, რომ თუ ჩვენ ვიდგებით ერთ მხარეს, საზოგადოება, პოლიტიკური ძალები, საერთაშორისო საზოგადოება და ქართულოსნებაშიც არიან ასეთი ადამიანები, ვის ცხედავს საფრთხეს, რა შეიძლება მათ და ქვეყანას ელოდებოდეს თუ სტატუსი არ გვექნება, აი ყველა თუ დავდგებით ერთ მხარეს, როგორც რუსული კანონის პირობებში მოხდა ბუნებრივად, მე ვხედავ რესურსს, რომ ქართულოსნებმა იძულებული გახდეს, რა თქმა უნდა, მოლოდინი, რომ მაგალითად მართლმსაჯულების რეფორმას ბოლომდე მიიყვანენ ფუნდამენტური ცვლილებები. აქ ვადაც კი არ არის საკმარისი და არც ისინი დგავენ არანაირ ნაბიჯს. მაგრამ მე მაქვს იმედი, რომ ევროპა ბოლომდე ამ კარს არ მოხურავს კარს და გვეჩინება შესაძლებლობები, რომ ისევ კონკრეტული პირობებით მაგალითად და დათქმებით იყოს საუბარი იმაზე, მოგცემე თუ არა სტატუსს. კი ბატონო, ბოლოს მინდა კითხოთ აი ქართული ოცნების გადაწყვეტილებაზე. მე ამას უწოდებ ქართული ოცნების გადაწყვეტილებას და არა შინაგან საქმეთა სამინისტროს ან პროკურატურის გადაწყვეტილებას, როდესაც დააკავეს ახალგაზრდა მამაკაცი 21 წლის ბიჭი ლაზარე გრიგორიადისი, არ მინდა გვარი შემეშალოს, ამიტომ მირჩენია წავიკითხო. ფიქრობ, რომ ამგვარს ისე დავიზეპირებთ მალე ყველა, რომ აღარ შეგვეშლება სამწუხაროდ. ნახეთ, აი აშკარად ჩანს, რომ ჯერ კიდევ არ ვიცოდით ხო როგორ გამოიყურება ეს ბიჭი, ვინ არის, რა არის, რომ აი უკვე კობახიძემ გუშინვე გააკეთა აქცენტი მის გარეგნობაზე, ორიენტაციაზე, რაზეც ჩვენ არავინ აფერი არ ვიცით, საერთოდ ვის რა ორიენტაცია აქვს ჩვენ, საიდან უნდა ვიცოდეთ, მაგრამ აი ნახეთ, შეარჩიეს მსხვერპლი რაღაცა თავისი საზომებით, რიტუალური, არა მართლა ზღაპრული გარეგნობის ბიჭია, რომ უყურებ აი რაღაცა საოცარი, საოცრად საინტერესო და კარგი გარეგნობა აქვს, მაგრამ აი
რაღაცა სატანისტების თემა ხო წამოიწეს და აი რაღაცა ახალი მტრისხატის შექმნა, როგორ ჩანს ეს ბიჭიც ამიტომ შეარჩიეს, იმიტომ რომ აი ამასახში ვიცით ხო ახალგაზრდები არიან განსხვავებული ფერადები, ზოგი ასეთ სტილს ირჩევს, უფრო გოთურ სტილს ირჩევს და აი ეს ჩვეულებრივი ამბავია ხო და თვალები აქვს მართლა საოცარი. Magram, კობახიძისთვის და აი მათთვის როგორ ჩანს ეს ნიშნავს რომ აი არასტანდარტულად რომ გამოიყურება ეს ბიჭი. Amaze unda gaaketon akcenti, ai amito daiqira, es kho zalyan tskhadia, uqe kho kargat vitsnobt mat, kho da ai ekhla unda gaushan ak sotsialur kselebshi, trollebit, botebit, ro ai esetebi arian, amat undodat gadabugva sakart parlamentis da ase shemdeg, kho. Anu daiqes represia da tan ragatsa sachvenebeli, ragatsa ritualuri მსხვილ შეწირვა თითქოს ასე ჩთაბეჭდილებას ტოვებს ამ ბიჭის ისტორია, ხო? აი მართლა კობახიძის განცხადება არის ხოლმე მტკიცებულება პირდაპირ ამ კაცმა დაგვიდო მტკიცებულება, რომ ეცა და თქვა რომ აი ყველანაირი ორიენტაცია აქვს არეული, ხო? Ანუ ნამუშევარი მესიჯი ეს არ არის რაღაცა შემთხვევით დახეთქებული რაღაც მითუმეტეს რომ გაიმეორა მერე კიდე. Ანუ რა უნდა დაუპირისპიროთ ამას, აი ამ სანახაობას, რასაც ვთქვა ავაზობენ. ეს არის ღვთაი რუსული მეთოდი. ჩვენ გვახსოვს რომ რამდენიმე დღის წინ იყო პრემიერი პარლამენტში და მაშინ ახსენა ჯერ კიდევ სატანისტები და ვერ გავიგეთ რაზე საუბრობდა. ეს ბიჭი ხო არ დაინახეს სადმე მართლა საოცრად ძალიან კარგად გამოიყურება ჩემი აზრით ეს. წინასწარ ჰქონდათ გათვლილი, წინასწარ ჰქონდათ დაგეგმილი ეს სცენარი რომ ადამიანის დისკრედიტაცია მოხდება. ასე მიხვდა ქართული ეცნობა რომ პროპაგანდა არ მუშაობს ამ ახალგაზრდებზე და არავის არ ერეცხება ტვინი, რისი მიზანიც აქვს ქართული ეცნობას. არ მოქმედებს ამ ადამიანებს არც წყლის ჭრილის ჭავლი და არც დაშინება, იმიტომ რომ თავისუფლებისთვის ბრძოლას არაფერი არ აშინებს, იფიქრეს და გადაწყვიტეს დისკრედიტაცია. ესეც არ იმუშავებს. იმიტომ რომ ორი დღეა ლაპარაკობს ბატონი კობახიძე არეულ ორიენტაციას მე დღეს მას ტრიბუნიდანაც მივმართე რა როგორ ბედავს ასეთ სახიფათო გზავნილებით ასეთი დისკრედიტაციის მიზნით ასეთი თავდასხმით კონკრეტულ ადამიანზე ინდივიდზე ესაც მის მიჩიყო ინდივიდია ანუ გამორჩეული გარეგნობის გამო გეშავენ ადამიანებს რომ ვისაც გამორჩეული გარეგნობა აქვს ის მიუღებელია ხო განსხვავებული აზრი და გამორჩეული გარეგნობა თავისუფლება და საკუთარ თავს როცაზე და სხვადასხვა გარეგნობა როცაზე ეს არის ისინი თვლიან რომ ეს არის მათი მტერი თავისუფლება ქართული ეცნობის მტერი ამიტომ ეხლა გადაწყვეტეს რომ ამ მეთოდით დააშინონ ახალგაზრდები რომ ჩვენ დისკრედიტაციას გაგიწევთ გაგაშავებთ დაგაკავებთ კიდევ ასე თქვენ იქნებით მარტო ამ პროცესში ჩემი აზრით ჩვენ ამას უნდა დაუპირისპიროთ აი რაც თქვენ თქვით ეხლა სანამ კითხოს დამსვამდით რომ ახალგაზრდები არის სხვადასხვანაირები სხვადასხვა გარეგნობის ამ ახალგაზრდებს აქვს უფლება რაც გააცნოთ ის გააკეთონ თავისუფლება ამას ნიშნავს და არ დავტოვოთ ლაზარე მარტო მე მესმის რომ ქართულსნობას აქვს იმის იმედი რომ ჩვენ მას მარტო დავტოვებთ ჩვენ არ გვექნება არც ამის თანმიმდევრულობა და მუდმივად ამაზე საუბარი მუდმივად ამასთან დაკავშირებით დაპირისპირება ქართულსნობასთან მაგრამ მათ უნდა გავუცროთ იმედი იმიტომ ასე თითო-თითოდ ეცდებიან ახლა ახალგაზრდების ჩახშობას ესე თითო-თითოდ ეცდებიან ადამიანების გაშავებას ეს მეთოდი აქვს დღეს ქართულსნობას ხედავს რომ პროპაგანდა ვერ იმუშავა ხედავს რომ რუსული კანონის მიღება ვერ შეძლეს სწორედ ამ ახალგაზრდების თავისუფლებით და წინააღმდეგობამ უზრუნველყო ეს და ეხლა გადმოდიან შურისძიებას და შურისძიება არის ინდივიდებზე თავდასხმა და ინდივიდების განადგურება თავისუფლების განადგურება და მე მგონია რომ ამაზე დაპირისპირება ჩვენ ამაზე დაპირისპირება ხო არის ალბათ ყველა ტატუირებულ და პირსინგიან ახალგაზრდებს დაიჭერენ მერე და გვეტყვიან რომ აი სატანისტები არიან ნახეთ ამათი დაცვა როგორ შეიძლება ხო კიდევ ისევ ცეცხლსა თამაშებიან რაღაცა ახალი კამპანია წამოიწეს, ნახოთ. გამოაცხადა ინდესვე. რა გამოვა? როგორი მოუწია უკან დახევა, ინდესვე გამოაცხადა კობახიძე, რომ ჩვენ ახლა დავიწყოთ ძოლას იმასთან, ვინც ეკლესიაზეც და ვილც ლგბტ პროპაგანდას ეწევა და ოთხში აიფსო პლაკატებით, ჩვენი ფოტოებით, ყველაფერი. ფოტოები, პლაკატები ნიშნავს, რომ ასე მწვანეს უნდათ მოძალადებს. და ამ ლაზარეს დაკავება და ასეთი დისკრედიტაცია ყველაზე მთავარია ხო
თავისი გზავნილით ორი დღე რასაც ამბობს გობახიძე გვიდასტურებს რომ სასამართლო კი არა ჩვენ ესე გადავწყვიტეთ გავლილი იყო ეს თემა წინასწარ პოლიტიკურად პოლიტიკურ პიარულად გაიარეს ეს თემა და ჩათვალეს რომ ეს მართლა ფანტასტიკური გარეგნობის ბიჭი გარეგნობ მათთვის რაღაცა უცხოა მე არ ვიცი კობახიძეზე ბოდიში მე გარეგნობაზე არასოდეს არ ვლაპარაკობ ადამიანებს მაგრამ კობახიძეზე უცნაურ გარეგნობა ვის შეიძლება დედამიწაზე კონდეს ხო არ ვიცი ამ ბიჭმა მართლა საოცარი სახე აქ რა დააშავა ხო და ამენ კონი რომ თუთმაზეა ლაპარაკი გავლილზე ამ პროპაგანდაზე როდესაც ახალგაზრდებს უპირისპირდებიან მათი გამოხატვის თავისუფლების გამო სხვა გამოხატვის თავისუფლება აი ამაზე მიიღებენ ძალიან ძიმე პასუხს მე ამაში ვარ დარწმუნებული მეც მგონია რომ მიიღებენ ძალიან ძიმე პასუხს ლაზარე გრიგორიადისი ამ სახელდა გვარის ბიჭისთვის მოგვიწევს ალბათ ბრძოლას ხოთ შორის იმდენად საინტერესო გარეგნობა აქვს რომ ყველა პლაკატს და პოსტერს მოუხდა რაც აქამდე შეიქმნა აი ამაშიც რაღაც არასოდეს არ ვიცი არ უმართლებს თუ უტვინოთ აკეთებენ მართლა რა უმართლებს წინააღმდეგ ბრძოლაში არ გაუმართლებ და პროგრესის ჩახშობაში არასოდეს ხო რაღაცა მართლა უნიკალური გარეგნობის საოცარი ბიჭი შეარჩიეს რაც დადებითი კონტექსტი თუ ამბობ ამას მათ რო გონია თუ რო ეს არის უარყოფითი კონტექსტი ამ დროს სრულიად პირიქით მართლა გამორჩეული ბიჭი შეარჩიეს და ნახოთ რას მიიღებენ სანაცვლოდ მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის ხათნა სამნიძე რესპუბლიკური პარტიის ლიდერი იყო ჩემი სტუმარი დაბრუნდებით უბრალოდ დღეს ამ თვასრულებს მუშაობას ეთერში დაბრუნდებით მომავალ კვირას გემშვიდობებით